ესე იგი ქვეყნის დამოვგდები, ის ვიღაცა ჩახუნაშვილი თუ ვიღაცა, ის გამოუშვეს ციხიდან, გამოუშვეს გიორგი კანდელაკი, რომელიც ტერორისტი არის, რომელიც ციხეში უნდა იჯდეს მსოფლიო ჩემპიონი, ზვიადაური ოლიმპიური ჩემპიონი ციხეში უნდა იჯდეს ხალხო? და სიბინძურეები რო აფქვიე თვითონ რომ ეს კაცი რაღაცა ღვინოს იმაშვებოდა, არავითარი იმ საწარმოსთან შეხება ამ კაცს არ აქვს. არ არის ეს მისი საწარმო, სადაც ეს რაღაცები ხდებოდა. არაფერი დანაშაული მას არ მიუძღვის. აი გული მისკდებოდა რო შევედი, აი ცრემლები მომადგა, აი იმიტომაც მივიღე გადაწყვეტილება, აღარ მინდა მე ასეთ ქვეყანაში ცხოვრება. ამ დღეებში ვტოვებ ამ ქვეყანას და მივდივარ საქართველოდან. არ მინდა და თქვენ გქონდეთ ბურთი და იყოს ეს ქვეყანა ბოდიშ და პიდარასტების. პიდარასტები ყავდეთ აქა, კაცებს უმიზეზოდ პასუხისგებაში ადებთ. ბიჭო, ყველაზე უფრო იცი რა მიტყდება? ჩემი კურსელები არიან ესენი. კობახიძე ჩემი კურსელია, დინარაძე ჩემი კურსელია, ბოჭორიშვილი ჩემი კურსელია, ეს რა ქვია, მათიკაშვილი და ყველას პატივს ავცემ, ერთხელ არასდროს ცუდი არ მithქვია, იმიტომ რომ რაღაცა ადამიანი, მაგრამ მე რომ ვბრძოლობდი სააკაშვილის წინააღმდეგ, ეს ხალხი მაშინ ხმას არ ამიღებდა და ჩუმად იყო. რა გინდათ, ვერ გავიგე, რა არის, ვერ გავიგე, სიამოვნებას იღებთ კანდელაკი რო ციხეში ყავთ? რატო არ შეიძლება გირაოთი გამოუშვათ კანდელაკი? იმ ნაძირალას, იმ ქვეყნის დამოვგდებს თუ უშვებთ. რახან ესე იგი ჩვენ პროტესტი არ გვქონდა აქა სპორტსმენების, რახან ჩვენ არ მივეცით ესე ყველა დღე ზარები შემოდიოდა რომ მოგვეცით ტრიბუნა, უნდა გამოვიდეთ კანდელაკს მხარი დაუჭიროთ. ვეუბნებ, არა, არა, არ მოგცემთ ამის, იმიტომ რომ ეს არის თხოვნა გიორგი კანდელაკისა. კაცი არის სანთელივით კაცი რა, რომელი სახელმწიფო მოღვაწე იყო. სანთელივით ადამიანი, ცხოვრებაში კარგის მეტი არაფერი არ გაუკეთებია, უამრავი ახალგაზრდა გადაარჩინა უკეთურობას. უფასოდ ბავშვებს ამზადებდა. ეხლა ავკარგიანი კაცია, ქრისტე ღმერთი არავინ არ არის. შეიძლება რაღაცა შეცდომა ამ კაცსაც ჰქონდა, მაგრამ შეიძლება კაცო ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი, რომელსაც სიხარულის მეტი, ბედნიერების მეტი ქართველ ხალხისთვის არაფერი არ მოუტანა, ესე გავწიროთ ხალხო? არ მინდა ძმაო, არ მინდა ქონდეთ ეს ტრიბუნაც ქონდეთ, ყველაფერი თქვენ იყავით მინისტრები, პრემიერ-მინისტრები, ქონდეთ ეს ქვეყანა ჭამეთ შვით და შეხარით. არ მინდა მე არ წავედი ამ ქვეყნიდან, არ მინდა ერთი ორი გადაცემა ჩავატარებ აქ და მივდივარ ამ ქვეყნიდან. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.